გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიორგი დანელია და თქვენ უყურებთ ჩემს YouTube არხს. რაც შეეხება დღევანდელი ვიდეოს თავში არს, ეს არის ის, რომ წელს სულ რამდენიმე დღის წინ გახდა ჩემი და თეონას ქორწინების 3 წლის თავი. ზუსტად 28 თებერვალს მე და თეო ვიქორწინეთ. შესაბამისად ზუსტად 3 წელი არის გასული ამ დღიდან, რომელ ვიდეოზეც მინდა ეხლა თქვენთან ერთად ვისაუბრო და გავიხსენო. მოკლედ იყო ესეთი სიტუაცია, რომ ხელისთხონა რომ გადავწყვიტე თეონასთვის, გადავწყვიტე რა თქმა უნდა გუდაურში რაღაც თოვლში ექსტრემალურ სიტუაციაში და ნუ მეგობრებს თხოვე რომ წამოსულიყვნენ, თანეს ჩემი მეგობრები ყველა სრიალებენ, ის მეგობრები რომლებიც ფოტოგრაფები არიან და ვიდეოგრაფები და დრონის პილოტიც მათ შორის. ეს ხდება 3 წლის წინ, როცა ახალი დაწყებული გვაქვს კოპტერის სტარტაპი, ანუ ეს გადაღებები, იდეაში ვიდეო გადაღებაში ესე აქტიურად არ ვარ ჩართული, მხოლოდ დრონით ვიღებდი და ნუ რაღაცა ძალიან დამწყებ ლეველზე ვართ ამ შემთხვევაში და იმდენი რაღაცა იყო დასაორგანიზებელი, რომ რეალურად ვიდეოს გადაღება არ დამიორგანიზებია და ძალიან ექსტრემალურად იქვე ჩემ მეგობარ ფოტოგრაფს თხოვე რომ შენი ფოტო აპარატით ვიდეო გადაიღეთ, რაღაც გაიქეცეთ და მოკლედ ესეთი არეულობა. თავარი იყო ის, რომ წავედით მე და თეო სასრიალოდ, უთხარიათ ჩვენი მეგობრებს მოდიან თქო და იქ გადავიკვეთოთ თქო, როგორც ყოველთვის ხდება და ავედით გუდაურში ხიჟინაში და დაგეგმილი მაქვს, რომ თეონა და მე ვართ ხიჟინაში, გამოვიყვან გარეთ, მე ავაფრენ დრონს და დრონში ჩავახედებდი და რაღაც ფაზე რომ მივახედები, მთაზე ეწერებოდა დიდად მევრი მი. რომ მივედით ისეთი ქარბუქი ატყდა, ეხლა ნახავთ ვიდეოში, ისეთი ქარბუქი ატყდა და ისეთი ცუდი ამინდი იყო, ნისლი არ ჩანდა არაფერი, მოკლედ, ნუ მივხვდი რომ ეგ რაღაცა არ გამოვიდოდა. შესაბამისად თეონა მივაბარე ჩემი მეგობრის ცოლს, ერთად წადით ისრაელთან, ჩვენ ფრირაიდზე გადავალთქო ბიჭებით ხო და წამოვედით ბიჭები და დავიწყეთ სამზადისი ხიჟინაში. და რაღაც შეუდექით სამზადისს, იქ წამოსული არის ჩემი მეგობარი რობი, რომელიც დრონს მართავს, ფოტოგრაფები ორი და კიდე სხვა სამეგობრო, ასევე თეონას ეხლანდელი მეჯვარე და მოკლედ შეუდექით სამზადის, თან დავიწყოთ ყურება და ესე ერთ დავაპაუზებ ხოლმე თუ არ მოგაწყენთ. წავიდა. აი ესეთი ქარბუქი იყო, მოკლედ, აი დრონი როგორ ვაფრინე არ ვიცი. ამ დროს არის საქართველოში ორი დრონი სულ მეტი არა. ეს ბეჭეც რომ ამზადებთ. მე და რობი. მოკლედ წავიღეთ ყველაფერი, რაც ესე რო იხსნება, რა ქვია, კონფეტი, ბეჭედი, რა თქმა უნდა, რაც არ უნდა დამჩენო და ორი დრონი, აი ერთი ჩემი და ერთი რობისი და ნუ ესეთი რაღაცა იქვე დავაორგანიზეთ, რომ ერთზე ჩამოგვიკი და მეორე მი, რადგან ის თემა გადაიდო. ხო, იმ თემას რაც შეეხება, ჩემი ორი ძმაკაცი გადავიდა დასაწერად თოვლზე რა, ეს ისინიც ვიყიდეთ პოლიზატორები და ნუ წერთო, მაგრამ იშლებაო და ანუ იშლება როგორ თურმე, ანუ რო წერენ, რო თოვს, მორჩებიან ერთასოს, წინასო აღარ არის რა, მოკლედ ესეთი ექსტრემალურ სიტუაციაში იწვალეს кайხა და ბოლოს მოვიდნენ არ გამოდისო დანელო და მეთქი უკვე გადავიფიქრეთ და აქ მიდის ეხა სამზადისი ბიჭების თან ბიჭები ყველა რო სრიალებენ თეონა არც კი იფიქრა რომ ეგეთ რაღაცა შეიძლება და ნუ ხთალიყო და გაგვეჩალიჩები და შესაბამისად მიდის სამზადისი ეს ერთობა რობი აქ მოკლედ ეხანდელ ჩემს მეჯვარეს ვიღადავებით რაღაცაზე და ნუ რაღაცა ვითომ ხელის თხოვნა რაღაცა ამას ვიღადავებით მე და თეონა რა თეონა აზე არა ოღონდ თეონა ამ დროს როგორ მოვიდა იცით ეხა ვიდეოში არ ჩანს რა თქმა უნდა მაგრამ ხოხვით მოვიდნენ ხიჟინა არის რა გიხსნათ გუდაურთლიან გუდაურო წარმოიდგინოთ მაღალი წერტილი არსებობს ყველაზე და ნუ დაბალი ხო აი შუაში არა და ოდნავ ზემოთ შესაბამისად საკმაოდ ექსტრემალური ადგილია და თეონა მოვიდა თეონა და მარი მოვიდნენ ხოხვით პირდაპირ მნიშვნელობით იმიტომ რომ იმას ვერ ხვდებოდნენ აღმართი და დაღმართი საით იყო ესეთი ნისლი იყო და ძლივს მოაგნეს მოკლედ და რომ მოვიდნენ რაღაც გავთფით რაღაცა ესეთ აღადავებულები ვართ და ნუ აზე არა თეონა რა ხდება ეს არის ძრო გარიდან უღებენ მოკლედ გავედით გვერდით ამდენ ნაჩალი ჩარი და რაღაცა ძალიან საწყობა თან ქარბუქია ეს დრონი ვერ იკავებს ამ დროს არის DJI Phantom 3 პროები მაგარი დრონები DJI Phantom 3 პრო ისეთ როგორია როგორიც არის ეხა iPhone 4 რო იყოს ახალი რაღაც ეგეთი და ორი დრონი იყო თბილისში სულ და ის ორივე ჩვენ ქონა წამოღებული აქეთ და ნუ პირველზე როგორც ნახეთ დაწერთ ჩამოკიდეთ ფურცელი ჩამოკიდეთ მაგრამ ქარი არ აჩერებს რა თქმა უნდა და მეორეზე კიდია ბეჭედი რო სადაც რობი სულ ჭერავს პულტი და მელოდება და წამოვედი ხა ამ იმით და მომაკ და თეოს დავანახო ფანჯარაში უბრალოდ დაუძახეთ თქო თეოს ნუ რა თქმა უნდა ქარი და
კარბუქი არ გაჩერდა და შესაბამისად დავიჭირე ხელში და თან ცალი ხელით პულტით დრონი მიჭირავს, დრონს მართავ ვითომ. ცალი ხელით ამას ვიჭერ, რომ რაღაცნაირად დავანახო. ამ დროს თეონა საუბრობდა ტელეფონზე კამერით თავის დასთან, რომელიც ავსტრიაში ცხოვრობს და რაღაც ესე კამერითვე არის და რომ დაუძახეს, გამოვიდა და ესე კამერითვე აჩვენებს. ნახეო რა ასერთობიანო თუ რაღაცაო რა, მაიმუნობენ რომ ვერ მოდის ასზე. აი ესეც ის. აი ეს მომენტი. და ეხა მოწვა რა, ცოტა სახეზე იტყობა, რომ ცოტა რავა რა მეურიმიო ამეითხალათ. არც გაუთიშა თავის დას, ესე ჩაიდო ტელეფონი ჯიბეში და ამ დროს ეხა ამ ვიდეოში არ ჩანს, მაგრამ ესე ცალი ხელში ხომ ეჭირა, თან ცალი ხელით ორივე სტიქს ვერ ეხები დრონი, შესაბამისად ცალი ხელით რო ვანახე თეონას და ეხა ბეჭედი რო უნდა ამეღო, ესე ჩავაჭირე და დავახეთქე დრონი თოლზე. ეხა ძალიან ჭკვიანურად დასმულს გავს. და მოკლედ დავსვი პირველი დრონი და ეხა ველოდები მეორე დრონს, ბეჭედი უნდა ჩამომაწოდოს. Ну, магнателი ჯიბეში გათვალისწინებული მქონდა. Ну, ეს ეხლა ეს დია ბეჭდის დრონით მიწოდება და ვარდის დრონით მიწოდება უკვე აღარ არის არაფერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ მომხდარა აღარ არის ახალი ეს დრონები, მაგრამ მაშინ საკმაოდ ის იყო განსხვავებული და აქ გადაღებულ ფოტოებით ძალიან აქტიურად გავრცელდა სოციალურ ქსელებში და ასე შემდეგ. შესაბამისად გავაქცევ. და ფოტოგრაფებს ხედავთ დაბლა ჩვენი მეგობრები, რომლებიც იღებენ ამ ფოტოებს, რომლებიც გავრცელდა მე. ნუ ვიდეოს შეიქს არ ვიმჩნევთ, იმიტომ რომ ფოტოაპარატითაა გადაღებული ხელი. სოსორო დარბის ამერი. აი ეს იყო ის ფოტო, რომელიც ძალიან ცნობილი გახდა. მოკლედ ესეთი ვიდეო გამოვიდა, იმიტომ რომ მეორე მესამე დღეს მე რობისთან მივედი სახლში, მეთქი გავაკეთოთ ვიდეოები თუ რაღაც ჩავწერეთ მასალები, ცოტა იქ გავაკეთეთ, ცოტა ჩემთან და ესე შევკარეთ ის ვიდეო რაღაც ძალიან კუსტარულად, მაგრამ ეხლაც რო უყურებ, მომენტ ძალიან საშინელებაც არ არის. Ну, ძალიან დაგვეხმარა იქაური მაშინდელი ხიჟენას ადმინისტრაცია, ამ ყველაფერში რო უთხარით ხელს ხონათქო. ეს ვიდეოში ზოგი უცნობი ადამიანიც შანს, მაგრამ რაღაცა ძალიან შეიკრა ის ატმოსფერო, ამიტომ ვიზახი რომ გუდაური არის ურთიერთობა. Ну, შესაბამისად ამ შემთხვევის მერე უკვე ძალიან მალე იყო ჩვენი ქორწილიც. აი ხარო ამ ვიდეოს იღებ, თეონამაც არ იცის ჯერ, შესაბამისად თეონასაცაც სიურპრიზი გამოვა თუ ამ ვიდეოს ძალიან მალე დავდებ. და მინდოდა რომ ეს ვიდეო გამეზიარებინა, ასე ვთქვათ, თქვენთვის. ეხა როცა ჩემი საუბარი მორჩება, კლიენ ვერსიას დავდებთ ბოლოში, რომ გადაბმულად ვისაც ჩემი ლაპარაკი არ გინდათ და ესე გინდათ ვიდეოს ყურება, ნახოთ. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ უყურეთ ვიდეოს, იმედი მაქვს მოგეწონათ. ველი თქვენს გამოხმაურებებს, სიამოვნებით მოვისმენ თქვენს აზრებს ნებისმიერ თემასთან დაკავშირებით, ჩემ ვიდეოებთან დაკავშირებით, შეფასებებს, რას ისურვებდით მომავალში და ასე მადლობა კიდევ ერთხელ დროებით მომავალ შეხვედრამდე. There's a place I go to when no one knows me. It's not lonely. It's a necessary thing. It's a place I made up. Found out what I made up. The nights I stayed counting stars and fighting sleep. Let it wash over me. Ready to lose my feet. Take me off to the place where one reveals life's mystery. Steady on down the line. Lose every sense of time. Take it all in and wake up. That's my part of me. Day to day I'm blind. It's a beautiful night. We're looking for something dumb to do. Hey baby, I think I wanna marry you. Is it the look in your eyes, or is it this dancing juice?
like